Boom, boom, ba. Boom, boom, ba. Boom, boom, ba. Boom, ba. I love my body. თუ გსურთ რომ ლამაზი ფორმები გქონდეთ, თქვენი სხეული ჯანმრთელი და ელასტიური იყოს, მაგრამ სავარჯიშო დარბაზებში სიარულისთვის დრო არ გაქვთ, გთავაზობთ მსოფლიოში ყველაზე ცნობილ ფიტნეს ვარჯიშებს, რომლის საშუალებითაც ბევრ ჰოლივუდელს დღეს იდეალური ფიგურაა. მაშინ ასე წარმოგიდგენ მომღერალ მადონასა და მსახიობ გვინეთ პელტროუს პირადი მწვრთნელის, ტრეისი ანდერსონის ვარჯიშს. სულ გქონდეთ მოცეკვავის მსგავსი ფიგურა. დავიწყეთ ფასტ-ფუდის შესახებ. და კვირაში 6 ჯერ ივარჯიშეთ. ასე ურჩევს საკუთარ კლიენტებს ქერათმიანი ინსტრუქტორი. თუ თქვენ ქალბატონი ტრეისის ვარჯიშებს ზედმიწევნით შეასრულებთ, მცირე დროში ნებისმიერი აღნაგობის ქალბატონს სასურველი ლამაზი ფორმები ექნება. ამისათვის დღეში მხოლოდ 5-10 წუთი გჭირდებათ. ამ ვარჯიშების წყალობით სხეულის ყველა კუნთი იღვიძებს და ლამაზ ფორმას იძენს. Okay, we're going to open up your hips. Roll your hips back and forth. უკვე დიდი ხანია ტრეისი ანდერსონის მსგავსად ვარჯიშით იდეალურ ფორმებს ინარჩუნებს სუპერმოდელი სინდი კროუფორდიც. სინდის ვარჯიშების სისტემა თითქმის 2 წლეულია პოპულარულია. სხეულის გაჯანსაღების ეს მეთოდი ჰოლივუდისა და შოუ ბიზნესის ვარსკვლავების ცნობილი მწვრთნელების შედგენილია და საუკეთესო ეფექტსაც იძლევა. ამაში თავადაც დარწმუნებით თუ მოდელის ფიგურას კარგად დააკვირდებით. ამ სისტემაში თავმოყრილია როგორც ზოგადი, ასევე ცალკეული ვარჯიშები სხეულის სხვადასხვა კუნთისთვის. სინდი კროუფორდისა და ტრეისი ანდერსონისგან განსხვავებით სხეულის იდეალური ფორმების მისაღწევად ამერიკის ერთ-ერთი საუკეთესო ფიტნეს ექსპერტი დენის ოსტინი იოგას იყენებს. მისი განცხადებით იოგას ვარჯიშები პრობლემური ზონების დასამუშავებლად იდეალურია. მათთვის, ვინც ჯანსაღი სხეულისთვის თავს არ ზოგავს, ოსტინმა სპეციალური 30 წუთიანი კომპლექსი შექმნა, რომელიც ძირითადად ფეხებისა და დუნდულების გამკვრივებისთვის არის განკუთვნილი. ყველა ვარჯიში აგებულია იოგას ტრადიციულ მოძრაობებზე. მათი დახმარებით თქვენი სხეული უფრო ძლიერი, მოქნილი, ამტანი და ლამაზი გახდება. თუმცა ჰოლივუდში ყველაზე ცნობილი სავარჯიშო სისტემა მსახიობისა და მოდელის ჯენიფერ ნიკოლ ლის სახელს უკავშირდება. მეორე შვილის გაჩენის შემდეგ ფიტნეს მოდელმა 35 კილოგრამი დაიკლო. მეტიც, საკუთარი სხეულისგან მან იდეალური ფორმები შექმნა და ამერიკის მის ბიკინი 2005-ის კონკურსის გამარჯვებულიც გახდა. მე მსურდა დამემტკიცებინა ჩემი პოზიცია, რომ შეიძლება იყოს შვილების დედა და ამასთან ერთად იყოს სექსუალური და სპორტულიც, აცხადებს ჯენიფერი. მართლაც დღეისთვის ნიკოლ ლი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და ცნობილი ფიტნეს მოდელია. მისი ფოტოები სხვადასხვა ცნობილ ჟურნალებში იბეჭდება. ჯენიფერის წონაში დაკლების მეთოდი აუცილებელ ფიზიკურ დატვირთვებს და მკაცრ დიეტას გულისხმობს. ივარჯიშეთ სულ ცოტა კვირაში 4 ჯერ, მინიმუმ 25 და მაქსიმუმ 45 წუთის ხანგრძლივობით. გახსოვდეთ, რომ ყველა ვარჯიში სხეულის გახურებით იწყება და ამ პროცესს 5 წუთი მაინც უნდა დავუთმოთ. ხო და კიდევ, კარგი იქნება თუ ვარჯიშის პარალელურად სწორ კვებას ან მსუბუქ დიეტას მაინც დაიწყებთ. Push up, come in, and jump up. If you can't do the push-up, you